მოგესალმებით, გილოცავთ ნათლისღების ბრწყინვალე დღესასწაულს, არაჩვეულებრივი განწყობით ვართ ვინაიდან და რადგანაც რა თქმა უნდა, როგორც ყოველთვის, არაჩვეულებრივი სტუმრების კონტენტი ყავს გადაცემაში, ქალების ნარატივი ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო ამბის თხრობით და როგორც უკვე გუშინ აღნიშნეთ, ჩვენი ყველა გადაცემა დაიწყება იმის შეხსენებით, რომ წელიწად ნახევარია უკვე რაც ბიზნეს მედია საქართველოს პროცესი არ ჩანიშნულა სასამართლოში, ამ თემას გავაგრძელებთ ცხადია ჩვენს პროექტებში. მანამდე სანამ შევხვდებით ჩვენ საინტერესო სტუმრებს, ნახოთ გადაცემის ანონსი და მათი ვინაობაც გავიგოთ. მორიგი ნარატივი განსხვავებული ლოკაციიდან. პარასკევის გადაცემის სტუმრები: ლიუბა ელიაშვილი, ჟურნალისტი და ნინო დარასელი, ეთჩის დამფუძნებელი ამბის თხრობით TV პირველის ეთერში. ეს ქალების ნარატივია. ვანცა ლაღიძესთან ერთად. გერმანისტიკის შემდეგ მსუყე სატელევიზიო და ჟურნალისტური გამოცდილება ნამდვილად ასეა. მან ანა ბეჭდის სხვადასხვა შედეგიან და მნიშვნელოვან ადგილას დატოვა, ესეც თამამად შეგვიძლია ვთქვათ და აგრძელებს ახლის შექმნას. დღეს მას ეთჩის დამფუძნებლად წარმოადგენ და გავხსნი ნარატივს თამამად. ნინო დარასელია სტუმრად გადაცემაში ქალების ნარატივი. ნინო, მოგესალმებით. უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის. დიდი მადლობა პექით თქვენ მოწვევისთვის, იმიტომ რომ ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია მსგავსი ტიპის გადაცემაში მონაწილეობა და მსგავსი ტიპის კი არა მსგავსი რეიტინგი, რომელმაც მგონი ძალიან სწრაფად ძალიან დიდი მადლობა შეფასებისთვის. თქვენგანი შეფასება ძალიან მნიშვნელოვანი და მამოტივირებელია, ამავდროულად მახარებს თქვენი განწყობაც თავიდანვე ობიექტივიდან დაწყებული, კარგად მოგშესწავლეთ. მეც მინდა იგივე, მეც იგივე სწრაფი ტემპით მინდა და მეც აი ხა საქმეს ასეც ვიწყებ, ვისურვებდი რომ აი ესეთი სწრაფი ტემპი. სწორედ თქვენ სახალხსაქმიანობით დავიწყოთ პრინციპში საუბარი, იმიტომ რომ საუბრო ძალიან ბევრია, დღევანდელი გადაცემის ფორმატი დროის მიხედვით არ გვეყოფა, თუმცა მაქსიმალურად მოვახერხებთ იმ მნიშვნელოვანი აქცენტების გაკეთებას, რომელიც სასარგებლო იქნება მაყურებლისთვის და მამოტივირებელი ცხადია ჩვენ. ტემპი არ გვიჭირს მე და შეფასება. აბურაჯაფაიძე გვაკლია და დამკაცი. როგორც ყოველთვის იუმორის გზნობით დაჯილდოებული ნინო დარასელი. ობიექტივიდან დაწყებული სატელევიზიო კარიერა დაიწყოთ აქედან, საზოგადოებასთან ურთიერთობის ხელმძღვანელობის პერიოდიც მახსოვს კომპანიებში და მრავალი სხვა, რომლისთვისაც დღევანდელი გადაცემის დროის მოხედვით, როგორც უკვე აღნიშნეთ, ფორმატი არ გვეყოფა, თუმცა სიახლით დაიწყოთ, როგორც დავაანონსეთ და ეჯი სამომავლო გეკნები. როგორია პლატფორმა დაიწყოთ ამით. ნახოთ, ბევრი დღის წინ ვსაუბრობდი ეჯის პლატფორმაზე, თუმცა მცირე და მოკლედ ცხადია. დამფუძნებლისგან საინტერესო იქნება მისი მთავარი ხაზი. ესე იგი, ვისაც უკვე ცნობიერებისთვის გავიმეორებ, ვინც კი არის იმათთვის ვიტყვი, რომ ესე იგი ეჯი ეს არის ინტერნეტ პლატფორმა, ინტერნეტ ჟურნალი, მედია პორტალი, რომელიც მოგვითხრობს საზოგადოების საქართველოში და ასევე უცხოეთში მიმდინარე კულტურული და საზოგადოებრივი პროცესების შესახებ, სოციალური საკითხები, პოლიტიკის გარდა ფაქტურად ჩვენ გიამბობთ ყველაფერზე. ერთადერთი ეს თემა, რასაც არ ვეხებთ, დანარჩენი იქნება ეს განათლება, ცხოვრების წესი, გასტრონომია, მოგზაურობა, დასვენება, ახალი ინიციატივები, ინოვაციები, ამაზე ყველაფერზე მოგვითხრობთ და ვეცდებით, რომ მუდმივად გამყოფოთ მსოფლიოში მიმდინარე მოვლენების აქტუალური მოვლენების ეპიცენტრში ვიქნებით. სადია ვიდეო კონტენტის დამატებაც იგეგმება. ვიდეო კონტენტი აუცილებლად, იმიტომ რომ იქიდან გამომდინარე, რომ ეს არის ინტერნეტ ჟურნალი, გვაქვს უამრავი შესაძლებლობა, რომ ვიყოთ მულტიმედიურები, ხო? ანუ აქ იქნება საუბარი სტატია და თქვა ის, რასაც ჩვენ ნახავთ, იქნება არა მარტო რაღაც ტექსტი. ეს შეგვიძლია რომ იყოს ვიდეო, ან ძალიან დიდი შესაძლებლობა აქვს ინტერნეტს, ხო? აქედან გამომდინარე, უკვე ჩვენი ინტერნეტ ჟურნალი ეს არის ვიდეო კონტენტი, ეს არის დაწერილი კონტენტი. მე შემიძლია რომ ჩავწერო თქვენთან ხმოვანი ინტერვიუ, შემიძლია ჩავწერო ვიდეო ინტერვიუ, შემიძლია ჩვეულებრივ ტექსტი ვანახო. ვანახო კი არა, წავაკითხო. მე ხო ვანახო და წავაკითხოში უკვე ავიდი, იმიტომ შემიძლია ვანახოთ და წავაკითხო. გულისხმობ. მაყურებელიც ყავს და მკითხველიც. ამიტომ აქედან გამომდინარე ინტერნეტი რა თქმა უნდა ძალიან თან მზარდია ყოველდღიურად. კიდევ მოთხოვნადიც გარდა ყოველდღიურად ემატება ახალი ფუნქცია, ახალი შესაძლებლობები და ყოველდღე შეძიზდები, უნდა დაეციო. შესაძლებლობასაც გაძლევს პლატფორმა, ეს არის მთავარი. სასიხარულოსთან ასოცირდება განტვირთვა, არ შემიძლია ამაზე არ გავამახვილო ყურადღება ნინო და დასვენება. დასვენების შესახებ ასევე თქვენს ვიდეო პორტალში და არა მხოლოდ ალბათ იქნება სხვადასხვა საინტერესო ინიციატივებიც. რაზე შეგვიძლია დღეს პოზიტივის შექმნისთვის გავამახვილოთ ყურადღება. დასვენებისთვის საუკეთესო ადგილები. როგორ ეძებს ნინო დარასელი ამას? დასვენებისთვის რა თქმა უნდა, ყავს არაჩვეულებრივი ავტორები, საერთოდ სულ მიმართებს ცხოვრება
განმარტებაში მინდა გითხრათ, რომ მიმართლაც კი არა, უბრალოდ ჩემი ჰობი არის ადამიანების აღმოჩენა და მე აღმოჩნდება ხოლმე, რომ სწორ გუნდთან ერთად ვიწყებ ხოლმე მუშაობას. ეხლა ყავს რაღაც საოცარი გუნდი, უბრალოდ რა თქმა უნდა ვერ ჩამოვთვლი და მეც მათზე ვარ მინდობილი, ისინი რასაც მირჩევენ, იგივეს მე ვცდილობ რომ მე გადმოვიდან. რაც შეეხება დასვენებას, ეხლა უკვე ზამთრის პერიოდში მე მგონი სულ ერთია უკვე სადაისვენეთ, ოღონდ დაისვენო ასე. რა თქმა უნდა, ეხლა ჩვენ თვითონაც ინფორმაციას ვიღებთ ინტერნეტიდან, იმიტომ დღეს უკვე ხელმისაწვდომია ყველას დასვენება. ხოლმე მაგალითად ინსტაგრამზე მყავს დამატებული Adrian Brody-დან დაწყებული, ლეტიცია კასტატი დამთავრებული, დილას ვიღვიძებ და რახნა სინდი კროუფორდმა სადაისვენებს, ასე რომ დიდი ის არ ჭირდება. ანუ შეგიძლია მიიღო ჩემგანაც ინფორმაცია ინტერნეტიდან, შეგიძლია მიიღო სინდი კროუფორდიდან. მე მაინც ვერ მოგანიჭებ უპირატესობას. ცდილობს რომ ეს ინფორმაცია შეკრიბოს და ისე მოგაწოდოს შენ გეწოდინება სად ვისვენებ მე შენ და ვინსენ კასელიც. სათითაო ბრაზილიაში იყო ბოლოს და ჩემი ეხლა საოცნებო მიმართულება ბრაზილია. მე ვინსენ კასელი იყო ბრაზილიაში. როგორ დაისვენა? ისიც იქნებოდა აღვეჭი. კარგად დაისვენა. როგორ ნახე იქ და თავის ახალ შეყვარებულთან ერთად ძალიან კარგად დაისვენა. მაგრამ ჩვენ ინტერესება მოგვაწოდა ამომწურავი ინფორმაცია ვინსენ კასელის პირად ცხოვრებასთან დაკავშირებით. ჩვენი ინტერნეტ ჟურნალი იქნება, რა თქმა უნდა, ესეთ ყვით ინფორმაციაზე აგებული არ იქნება, თუმცა ინფორმაციას რა თქმა უნდა მოვაგროვებთ ყველაფრიდან ნავშევდა და გაფილტრული ინფორმაცია იქნება მოწოდებული უკვე ქალების კონტენტი თუ იქნება დამატებული. ქალებისთვის სასარგებლო კონტენტი უპირველეს ყოვლისა, თუნდაც იქიდან რომ დღევანდელ დღეს მგონია რომ მთელ მსოფლიოში უკვე ამ თემას ვერავინ ვეღარ წავა, ვეღარაურის, იმიტომ ყველაზე ძლიერი მოძრაობა სწორედ ქალების მიმართულებით ხდება და ამის ნათელი მაგალითია. არა, ხო, სრული და ჩვენთანაც საქართველოს უკვე სხვა შანსი, სხვა მეორე გზა არ არსებობს. ანუ მგონია რომ ეს ძალიან სარწმუნო და მნიშვნელოვანი და რაც მთავარია, სიძლიერისთვის, ქვეყნის სიძლიერისთვის მნიშვნელოვანი ხაზია. ქალებს განსაკუთრებული თვისებები გვაქვს, ამაზე კიდევ ცალკე შეგვიძლია საუბარი, ნინო, მე და შენ. რადგან განწვევაზე ვისაუბრეთ, თქვენი სიყვარულიც მინდა გავიხსენო გალერეების მიმართ. ხო, ეს განსაკუთრებული სიყვარული როგორც დაინტერესებული თანამედროვე ხელოვნებით თანამშრომლობ ხატვა ეს მაინტერესებს. მე მინდა ეხა ხატვაზე სიარული დაწყების ერთადერთი რასაც დაარდო ყველაფერზე დავყავ ბავშვობაში გარდა ხატვისა, მაგრამ ეხლა მინდა ესეთი არაჩვეულებრივი მხატვარი, ну ძალიან ცნობილი კოტე სულაძე და ვაპირებ რომ მასთან დავიწყო სიარული, იმიტომ რომ მე ვაკეთებ ხოლმე და სხვა გამოფენებს, იგივე ანამბეჭდის დროს ვაკეთებ და მე უკვე დედიკას გალერეასთან ერთად, დედიკობულიას გალერეასთან ერთად ვაკეთებ გამოფენებს და ერთ-ერთი გამოფენა იყო კოტე სულაძე, სადაც მივხვდი რომ ამ ადამიანმა მინდა რომ მასწავლოს ხატვა. არ ვიცი რა გამოვა, მაგრამ თავისთავად ერთი რომ ხატვა ართ თერაპიაა, ჩემთვის პირადად ხო? და მეორე ის რომ ხო გააჩნია კიდე ვინ გასწავლის და როგორ სწავლ და მე ალბათ გამოხატვის საშუალება სხვა გზნობების და ემოციების. ხატვის სურვილი ბავშვობიდან გქონდა, თუმცა არ გიცნობ. ხატავდი, მაგრამ როგორ ხატა ძალიან კარგად ხატავდი. და ესეც ვიცოდი კავშირის დროს მე ხო წინა საუკუნეში დიდი ვიყავი და კავშირის დროს ამერიკაში გაგვაგზავნეს რაღაცა ნახატები მშვიდობის თემაზე და მოკეთ სკოლიდან პირველი სკოლიდან მე ამარჩიეს და მახსოვს დავხატე აუცილებლად ხომ მშვიდობა და მტრედი და იგი იყო და რაღაც დიდი მტრედი დავხატე და ველოდებოდი სულ ამერიკიდან პასუხს, მაგრამ ნუ პასუხი არ მიმიღია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩემი ნახატმა ალბათ იქ ჩააღწიეთ, რომ თანაც შინაარსიც ძალიან კარგად აღიქვეს დარწმუნებული. ხა სამანტა სმიტი ვერ გავხდი, გასულ სამანტა სმიტი რო იყო, წელი რო გაუგზავნა რეიგანს და კი არა, პირიქით აქეთ გამოგზავნა რუსეთში. აქეთ გამოგზავნა, თუმცა სამანტას და რეიგანის გადმოგზავნის ფონზე მე არ ვიცი, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ თქვენი მხატვრობის ნიჭიც აქვე აღმოცენდება და სამომავლო გეგმებში ამასაც აუცილებლად განვიხილავთ, ეს დაახლოებით მცირე ხანს მოგცემთ, რამდენიმე თვეში აუცილებლად შედეგზე უნდა ორიენტირდეთ და უკვე გალერეაში თქვენი ნახატების დათვალიერებასაც იმედია შევწევთ. აი სხვათა შორის თქვა იგივე ერთიზე თქვენ შეგიძლიათ მე ნახოთ, აი როგორ ვიყიდოთ თანამედროვე ხელოვნება, ანუ აი როგორ უნდა ვიყიდოთ თქვა ფერზე, რომელიც თქვა კლასიკას ეკუთვნის უკვე ნახატი, მაგრამ თქვა არ მოვთხოვდეთ, რომ ძალიან ხშირად არის. აი ესეთი ტიპის რჩევები, ანუ ძირითადად დიდწილად კონტენტი იქნება ესეთ რჩევებზე და რეკომენდაციებზე დამოკიდებული. აი რჩევები ეჩისგან. თუმცა მანამდე გვაქვს საშუალება ნინო დარასელისგან მივიღოთ რჩევები და რა შეცვლით დღეს ქართულ ჟურნალისტიკაში საინტერესოა თქვენი ვრცელი გამოცდილების ფონზე რა მოგწონთ ან რა არ მოგწონთ. იცით, ჩემი პრინციპი საერთოდ სადაც მუშაობდი ყველგან, ყოველთვის არის ხოლმე
კი არ ვიძახი მხოლოდ პოზიტივის ჩვენება რა თქმა უნდა არის, მაგრამ ჩემი პრინციპი პირადად არის რომ მე ვანახებ იმას, რაც საინტერესოა, რასაც ვთვლი რომ ყურადღების ღირსია და მინდა რომ ახალი სახელები აღმოჩენები ეს ჩემი პრინციპი ეს არის, მაგრამ რა თქმა უნდა მე თვითონ ესე ვმუშაობდი ის რასაც ვთვლი რომ რაც შეიძლება შევცვალო მაგალითად თუნდაც ინტერნეტში გადავიტანო ის რაც აქამდე ტელევიზორში ხდებოდა და ხდება კიდეც ტელევიზორს მაინც აქვს მომავალი, მაგრამ მე ხო ვფიქრობ რომ მაინც აი თუნდაც ჩემთვის პირადად ეხა მომავალი ინტერნეტის არის ხო, ამიტომ ვცდილობ რომ ეს პირველ ნაბიჯები გადავდგა ამ მიმართულებით. მაგრამ საერთოდ რა შევცვლოდი ჟურნალისტიკაში და ალბათ იმას რომ აი მე მაგალითად ტელევიზორის ჩართვა ძალიან იშვიათად მინდება და აი რატო მათ არ მინდება ტელევიზორში ჩართვა ალბათ ზორი დამაშია რა არის ის მიზეზი ალბათ მე არ ვიძახი რომ ხა ტელევიზორში დაემუნდა იყოს მზე უნდა მანახოს და სულ პოზიტიური ინფორმაციას უნდა ვიღებ და საერთოდ არა დაბალანსებული უნდა იყოს დაბალანსებული უნდა იყოს და ის ინფორმაციის მოწოდების ხარისხი დაბალანსებული უნდა იყოს არა ძალიან აბსოლუტურად ან რამით მაინც უნდა ბალანსდებოდეს გასაგებია საინფორმაციო მოდის მაგრამ დანარჩენი კონტენტი იყოს ისეთი დანარჩენი შინაარსი რომელიც აბალანსებდეს იმას და მე თვითონ არჩევანი მაყურებელია არჩეულებრივია ძალიან მომწონს თქვენი ტემპით თქვენი ენერგეტიკაც და ის მამოტივირებელი აურა რომელიც თან დაგაქვთ ყოველთვის გერმანისტიკა პიარი ჟურნალისტიკა პროდიუსინგი ჩამონათვალი ძალიან ვრცელია სად გრძნობთ თავს ყველაზე კომფორტულად ახლა უკვე ხატრობაში იგრძნობთ ალბათ სოციალში ხო ეგ ძალიან მაინტერესებს მე მაგრამ რა თქმა უნდა ალბათ ბოლო წამოვედი და მაინც უბრუნდები ჟურნალისტიკას მედია არის ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი და თან ეხლა მე თუმეტეს აი მართლა ინტერნეტის პირობებში იმდენად მე შემიძლია ვიყო მე თვითონ ოპერატორი მაგალითად მე თვითონ შემიძლია რომ გადავიღო ჩემივე გადაღებული კონტენტი დავდო ხო და ეს შეიძლება მოხდეს წამებში ამას კი არ უცადო და ეს კი არ ამონტაჟო იქვე უბრალოდ ჩვეულებრივი გაჯეტის საშუალებით პატარა ტელეფონის საშუალებითაც კი შეგიძლია შექმნა რაღაცა კონტენტი ხო ეს იმდენად მნიშვნელოვანი დღეს იმდენად ჩვენ თვითონ ვხდებით ყველაფერი მე შემიძლია გავხდე რეჟისორი ჩემი პატარა გოგო მაგალითად რაღაცა აპების მეშვეობით ამონტაჟებს ტელეფონში იქვე დებს 5 წუთში შეუძლია ატვირთოს ხალხმა ნახოს და მაყურებელი ძალიან ბევრი აი ხა მაგალითად ბეჭდური გამოცემა მე ვერ გეტყვით რომ ჩემ ჟურნალი ჩემი საყვარელი საქმიანობა და ფურცელს ჩემთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ანაბეჭდის გამოცდილებით რა თქმა უნდა და კიდევ არა ერთ ჟურნალში მუშაობ დღემდე ანუ არაერთი ჟურნალისტთვის და ჩემთვის აი ფურცელს დიდი მნიშვნელობა და არასოდეს ეს არ დაკარგოს კი არა კიდევ უფრო ძვირფასი გახდება მაგრამ აი ხა მაგალითად პირველივე დღეს EDG-ს გაშვების ხო ან თავის დროზე მაგალითად არტარიას გაშვების ხო 19,000 ადამიანმა ნახა ეს კონტენტი 3 საათში. ხონდა 19,000 ნახვა და ხა 19,000 ადამიანი რა თქმა უნდა ბეჭდურ გამოცემას ერთდროულად ვერ ნახავს. ამიტომ ესე იგი მიღება ხო ფიდბექი არ მინდა და მე შედეგის მიღება ძალიან მალევე ხდება და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს არის სწორედ მნიშვნელოვანი და მსოფლიოში აქტუალური პრინციპში ამას არაერთის და ერთმა ყურადღება თუმცა ჟურნალს და ბეჭდურ მედიას სწორედ გაზეთს აქვს თავისი ხიბლით ხადია და ვიმედია რომ ყოველთვის ექნება თავისი ადგილი. პოზიტიურ და დადებით ენერგეტიკას ვხსნობ თქვენგან როგორც უკვე აღნიშნე ყოველთვის არა მხოლოდ პირადი საუბრის დროს ეს მინდა აღნიშნო არამედ ეკრანებიდანაც ეს ძალიან რთულია. რაც არ უნდა ზეწოლის ქვეშ ან რბილად რომ თქვა არასასურველ ვითარებაში გიწევდეთ ინტერვიუს მიცემა თქვენი ფრაზა ყველაფერი კარგად იქნება მახსოვს მთელი თქვენი მოღვაწეობის განმავლობაში მოღვაწეობის არის ცხოვრებაში წესი ცხოვრებაში წესია სულ ასოცირდება სხვა ჩვენს ეს ფრაზა ჩემთვის მორიგ ინსპირაციასთან კიდევ რა გეგმები აქვს მინდოდა არასდროს დარწმუნებული ვარ რომ ძალიან ბევრ სიახლეზე ხართ ორიენტირებული და კიდევ სხვადასხვა მიდის თქვენი სამომავლო გეგმები იცი არის სხვათა შორის იმ დღეს ამბობდი რომ ვიღაცაზე ვფიქრობდი რომ აი ხო თქვა რადგან ბიზნესი თქვენი ძალიან მნიშვნელოვანი თემაა ვფიქრობდი რომ ვიღაცაზე ამბობდნენ რომ ეს როგორ გამდიდ და ეს როგორ გამდიდ მე თქვი ალბათ ერთი ოცნება ქონდა რაღაც და იმ ოცნებას აწვებოდა ესე ვთქვა რაღაცა ერთი მიზანი და მე ვერასოდეს ვერ მივხვდეთ თუ რაღაცა განსაკუთრებულ კომერციულ წარმოწევას იმიტომ რომ ეს ხო მინდა მე ისიც იმის გაკეთებაც მინდა მე ახლა მაგალითად მინდა ახლა მეტროებში მინდა თანამედროვე ხელოვნების ჩატანა და აი მიწის ქვეშ რომ სხვადასხვა ეს მოეწყოს თქვა არტი ხო არა მარტო თანამედროვე ხელოვნება მუსიკა კონცერტები რა თქმა უნდა ეს ჩემი იდეა არის მსგავსი ანალოგები ინგლისშიც ყოფილა ამერიკაში და აბა საერთაშორისო რა თქმა უნდა მინდა რომ საერთაშორისო პრაქტიკა აქ გადმოვიტანო იმდენი ესეთი იდეა მაქვს რომ ვეღარ ვერევი თვითონ იდეებსაც კი რა ვთქვის დამამისდა ხა რაღაც კარგი მოვიფიქრე სულ ესე ვარ და ძალიან ბევრ რამეზე მეფიქრება და ძალიან ბევრი რაღაცის განხორციელება მინდა და
მგონია რომ მაგრამ რაგინა ნელ-ნელა ვისრული. მე იმის თამინდა რომ ნელ-ნელა არა, სწრაფი ტემპით და ყოველთვის რაც დასახულ ბიზნესს გვაქვს პრინციპში და თუ ძალიან გვინდა და სურვილი გვაქვს აუცილებლად წარმატებას ვაღწევთ იმ საქმეში, საქმე უნდა გვიყვარდეს იმისთვის რომ მივაღწიოთ წარმატებას. ეს თქვენზე ნათლად ჩანს ძალიან ბევრი შედეგი და სწორედ ამ შედეგებს ველოდებით ეს მოგონებისარი. თავარი არის რომ დროს მოვერიოთ. ერთადერთი რაც მერევა მე პირადად დროის მენეჯმენტი როგორ მართავთ? დღის განმავლობაში ერთი დღე არ ყოფნის, არ ყოფნის. რაღაცა მოსაგვარებელი გასაზრდელი გვაქვს დრო არის და ვარჯიშობდი უბრალოდ ეხლა პატარა ტრამა მივიღე და ვარჯიშობდი. რომელიც მალევე გამოსწორდება? გამოსწორდება იმედი და პილატესით ვარ დაკავებული და ჩვენს რეკომენდაციებში სხვათა შორის ჯიშე ჯანსაღი ცხოვრების წესი ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი იქნება კომპონენტი. რასაც გაუწევთ ჩემებსაც ადამიანებს რეკომენდაციებს და მე პირადად ჯანსაღი ცხოვრების წესის გარშე მე წარმოვიდგინე თან უკვე რაღაც ასაკთან კი არა, თქვა თუნდაც შრომის უნარიანობისათვის გჭირდება რომ ვიყოთ უბრალოდ ჯანმრთელები და ჯანსაღები. თუმცა რამდენი საქმე გვაქვს შეთევსებული. აი, ამიტომ გამოიყურება ნინო დარასელი ასე კარგად ყოველთვის ნებისმიერ დროს, იმიტომ ასხივებს ასეთ პოზიტივს უღმესი მადლობა მოგზაურობისთვის ნინო. მე იმედი მაქვს რომ ჩვენ თანამშრომლობა გაგრძელდება გადაცემაში ქალების ნარატივი, აუცილებლად ამოვიკითხავ ყველა მნიშვნელოვან რჩევას ერთჩის მეც თავად და იმედი მაქვს რომ მალე გვესტუმრებით კვლავ სიახლეებით და რაც დავანონსეთ, იმას აუცილებლად მოვიკითხავ შემდეგი სტუმრობის დროს. მადლობა. მადლობა. მოგზაურობისთვის ნინო დარასელი, ჟურნალისტი, ერთჩის დამფუძნებელი, დღეს ასე მოვიხსენიეთ, როგორც უკვე აღნიშნეთ, სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი, წარმატებას უსურვებთ მას. ხადია, მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ უკვე მორიგ საინტერესო სტუმართან ერთად ვბრუნდებით და გავაკეთებთ. შეიძინა ბინა Green Hill Residences დასრულებულ კომპლექსში. მისამართი საბურთალო უნივერსიტეტის 5. გადმოდი ჩვენთან. ცესხი ავტომობილის უზრუნველყოფით ლარჩი მხოლოდ 2%-ად, სწრაფად და მარტივად, შემოსავლების დადასტურების გარეშე, უმაღლესი შეფასება, არავითარი ფარული ხარჯები, დაბალი და კლებადი პროცენტი, დაპორტირდი ჯაბაში, უმაღლესი ხარისხის მომსახურება, გათავისუფლდი ზედმეტი გადასახადებისგან, წამოდი ჯაბაში. დუბაის თვალუწვდენელი ცათამბჯენები და ლურჯი ზღვა, პარიზის, ამსტერდამის, ბერლინის და ბარსელონას თავბრუ დამხოვის სილამაზე. კრუიზი, რომელიც არასდროს დაგავიწყდება და გოას ეგზოტიკური სანაპიროები. 25 წლიანი გამოცდილება, ტუროპერატორი კაპიტან პლუსი. მოგზაურობა იწყება აქ. 2 42 40 40. მარიბროსეს ნომერი 2, სახლი ოპერასთან. დეველოპერული სამშენებლო კომპანია Green Construction წარმოგიდგენთ Mandarin Garden ბათუმი ზღვიდან 800 მეტრში ეკოლოგიურად სუფთა კომფორტული ხარისხიანი საზაფხულო ვერანდით დახურული ავტოსადგომით საკუთარი 120 კვადრატული ეზოთი და რაც მთავარია მყუდრო გარემო მოქმედებს უპროცენტოში და 24 თვიანი განმადება დამატებითი ინფორმაციისთვის დაგვიკავშირდით 558 9908 მისამართი ბათუმი გამსახურდიას 28 წილადი 30 Დაბეპირველის ინტერნეტ პარტნიორია MyVideoG. იხილეთ ყველა ვიდეო MyVideoზე. გრანდიოზული აქცია Digital TV-სგან. მაღალ რეიტინგული არხები თვეში სულ რაღაც 8 ლარიდან. ჩაერთე Digital TV-ში უფასოდ და უყურე მსოფლიოში საუკეთესო ტელეარხებს მაღალი ხარისხით. დაგვიკავშირდით ნომერზე 032 205 12 12. ინსტალაცია უფასოა. გუდაური ინ პრემიუმ კლასის 4 ვარსკვლავიანი სასტუმრო გუდაურში. რა არის დისკრიმინაცია? როდესაც სამსახურიდან პოლიტიკური შეხედულების გამო გათავისუფლებენ. როდესაც დასაქმება შეუძლებელია. როდესაც მომსახურებაზე უარს მეუბნებიან. როდესაც არ მაქვს დამოუკიდებლად გადაადგილების საშუალება. როდესაც არ მაძლევენ ჩემს შვილთან დარჩენის უფლებას.
საქართველოს კანონმდებლობით დისკრიმინაცია აკრძალულია რასის, კანის ფერის, ენის, სქესის, ასაკის, მოქალაქეობის, წარმოშობის, დაბადების ადგილის, საცხოვრებელი ადგილის, ქონებრივი ან წოდებრივი მდგომარეობის, რელიგიის ან რწმენის, ეროვნული, ეთნიკური ან სოციალური კუთვნილების, პროფესიის, ოჯახური მდგომარეობის, ჯანმრთელობის მდგომარეობის, შეზღუდული შესაძლებლობის, სექსუალური ორიენტაციის, გენდერული იდენტობისა და გამოხატვის, პოლიტიკური ან სხვა შეხედულების ან სხვა ნიშნის გამო. პროფესიონალის სამუშაო ხელსაწყოები. ინკკო, შექმნის სამყარო შენივე ხელით. აბა ბავშვებო, რომელი ზღაპარი გინდათ რომ მოგიყვეთ? ნაცარქექია გინდათ თუ კომბლე? თბილი ზღაპარი. წითელ ქუდა? ყველაზე თბილი ზღაპარი გინდა. სანდომი 100%-ით ქართული პროდუქტი. სარეცხი მანქანები 459 ლარიდან. ტექნობუმი, ყველაზე დაბალი ფასები მსოფლიო ბრენდების ტექნიკაზე. მარტიკომის 25 ლარიანი პაკეტი. გადადი მარტი 25-ზე და მიიღე ულიმიტო სასაუბრო დრონების მიერ ქსელზე საქართველოში. ულიმიტო SMS-ი და 1000 მეგაბაიტი. ადამიანი რომ მიბადება, ასე ლოცავენ. დიდხანს იწოცხლე, იხარე და იბედნიერე. ერთი გალოცვა კი ავიწყდებათ. ღმერთმა არასოდეს დაგტოვოს მარტო. თვალეს ახამხამებაში გაქრა სიღმაწვილი. ახლა ჩემ თანამეცხედრეს სიმარტოვე ქვია. შენ მისვლა არ მინდა, რადგან სახლიც არეელია. მარტოობა სასჯელია. მრავალფუნქციური საცხოვრებელი კომპლექსი აისი ბათუმის ახალ ბულვარში. ბინები 35 კვადრატული მეტრიდან ხედებით ზღვაზე, აუზით და ავტოპარკინგით. შეიძინეთ ბინა და მიიღეთ 30%-იანი ფასდაკლება ავტოსადგომზე. ახალი ხედვა. შეხედე სამყარო სახლებურად. მართალია რომ მხოლოდ ფუნქციალობა დიახ მართალია ინკრედიტი კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი თემით, საინტერესო აქცენტებით, ძალიან საინტერესო სტუმართან ერთად ქალების ნარატივის არეალში ჯაზური რიტმი მის ცხოვრებაში ასე დავიწყებს სწორედ ლუბაურაში მოქცეული ქალების ნარატივი, ამ ეპითეტსაც გამოვიყენებ, ლექსები, რომელიც ბევრის სათქმელს ნამდვილად და გულის კარნახს კითხულობს, ამაზეც თავმა შემიძლია ვისაუბრო, ცნობილი ჟურნალისტი, თუმცა დღეს ასე წარმოადგენთ უკვე პოეტი, ცნობილი პოეტი, ლუბა ელიაშვილი გადაცემის ფარგლებში. მოგესალმებით, ქალბატონი ლუბა, უღრმესი მადლობა პირველ რიგში მობრძანებისთვის, რამდენად კომფორტულად ვხსნობთ თავს ჩვენ. უღრმესი მადლობა თქვენ პირიქით, მინდა ხაზგაოს ამას აუცილებლად, იმიტომ რომ დღეს საოცარი დღე გავითარდა.
ჯერ თავიდან ისე მოხდა რომ თქვენს სტუდიამდე ანუ King David-ამდე მოვედი როგორც ქართველი თავადები დადიოდნენ ხოლმე ორი დილიჯანსი დილაობით ხაზი რო გაესვა თავის განსაკუთრებულობისათვის წინა დილიჯანსი ფუდი მიდიოდა და უკან თვითონ ისხდება და მე ასე მოვედი ჩემი ერთი ცალკე მანქანით მოდიოდა და მე უკან მოვყვებოდი და ვარ ძალიან ბედნიერი ამის გამო სხვაგვარად შეუძლებელი იყო მე შემოვედი აქ ულამაზესი გვარცას აი ესე პოზიტიურ აურაში გავეხვიე და ძალიან მადლობელი ვარ ამისთვის და დიდი მადლობა TV პირველს და ქალების ნარატივს ძალიან დიდი მადლობა თქვენ მოგწევთ ნათლისღებაა დღეს და მინდა თქვენთან ერთად მიულოცოთ თელ ქრისტიანულ სამყაროს და ყველა ქრისტიანს ეს მიულოცოთ ერთ-ერთ ცხადია თქვენი მილოცვა ასევე მამოტივირებელი იქნება ისევე მამოტივირებელი როგორც თქვენი ძალიან მნიშვნელოვანი კარიერული სვლა და სწორედ იმ მნიშვნელოვანი კარიერული ცვლილებით დავარქვათ ასე მინდა დავიწყოთ თუმცა პოეზიას გულისხმობ თუმცა ინსპირაცია ბავშვობიდან დაიწყო როგორც ახლა ერთ-ერთ გარეთ გავიგე ძალიან მნიშვნელოვანია ის ინსპირაცია რომელიც დაიბადა ბავშვობიდან და შემდეგ უკვე 2013 წლიდან შეისხა ხორცი და უკვე კრებულიც გვაქვს და ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი ლექსი რომელიც გახდა უკვე კითხველის ინსპირაციად იქცა სწორედ ამაზე მინდა გავამახვილებო ძალიან ალბათ პოეზიაზე მუშაობაც ასევე გამზადებულმა მეორე კრებული გამოსაცემად და ცოტა სჭირდება ყურადღება რიტმის გამომცემლების აი ამაზე მინდა ეს მეორე კრებული გამოვცემ რომელსაც ერთმანეთს თოვლის წერილი და ძალიან მნიშვნელოვანი კრებული არის ჩემთვის და როგორც ჩემი თოვლის წერილი ერთმა კრებულს როგორც ჩემმა ამჯერად ახალმა რედაქტორმა ნუციკო დეკანოსმა დამიწერა წინათქმაში პირველი კრებულის რედაქტორი მოგესწრებათ მიხო იყო მოსულიშვილი და აი ეს ლუბაურად ჯაზური რიტმების ამბავი მისი იდეა იყო და რაც შეეხება ხა ნუციკოს მან ხაზი გაუსვა იმას რომ თითქოს რაღაცა დიდმა კატაკლიზმა შეაჯაჭარა რა ავტორის სულიერი სამყარო და სულიად სხვა მხრიდან დაგვანახა ახლა თავიო და თუ მართლა ესეა ცოტა ტრაბახით გამომივიდა ეთერში მაგრამ ძალიან იმედი მაქვს რომ ამ კრებულს ექნება წარმატება და დამინახავენ ადამიანები უკვე სხვა მხრიდან უფრო სიღრმიდან და მართლა იმ კატაკლიზმა რომელიც გავიარეთ ძალიან ბევრი რამე მოიტანა ჩემ ცხოვრებაში და მინდა რომ ეს ლექსი აღიქვება სწორედ ნებისმიერი ადამიანის სულის სათქმელი მე ეს თქვენ ეს გარეთაც ხოდა ის მე პირდაპირ მიწერია ლექსი და მე ჩემ ცხოვრებას ლექსს ვაქმნები და ყვები უბრალოდ ეს ნატიფად მეტაფორებს რომ გადითვავენ მე ჩემს ცხოვრებას ლექსს ვაქმნები და ყვები უბრალოდ ეგ არის მთელი ჩემი პოეზია თვითონ საინტერესო ვისაც ჩემი ცხოვრება აინტერესებს ვისაც ჩემს სულში გარდატეხილი სამყარო აინტერესებს მას შეუძლია შეიძინოს ჩემი ლექსების კრებული და იქიდან გაეცნოს მას თავარი ის არის რომ კაპიტან ლუპა ერთ ლექსს რომ წაიკითხავ შემდეგ აუცილებლად გინდება მეორეს წაკითხვა მეორეს მოყვება მესამე მეოთხე და მთელს კრებულს კითხულობ ძალიან დიდი სიამოვნებით და შემდეგ კითხვის შემდეგ გამოდიხარ ძალიან სავსე ეს არის მთავარი და მკითხველთან მისატანი თუმცა მე ძალიან მაინტერესებს ის ისტორია საიდანაც დაიწყო თქვენი ინიციატივა ლექსების წერის ეს მოხდა ბავშვობაში და შემდეგ ერთმა ძალიან მნიშვნელოვანმა ადამიანმა იქონია თქვენზე გავლენა ეთერში ნათქვამს კიდევ ეთერის წინ ნათქვამს კიდევ ერთხელ გავიმეორებ უკვე ტელემახვილებლებისთვის მე მინდა დიდი მადლობა ვუთხრა ჩემს უსაყვარლეს პედაგოგს თამაშ არვესეს რომელიც შემოყვარა პოეზიაც, ლიტერატურას და ყველაფერს და მე როცა ჩემი პირველი მცდელობები გავაკეთე პოეზიაში, მასთან მივედი ჩემი ლექსით, როცა სულ პატარა ვიყავი, მაგრამ ისეთი სულელი ფრიადოსანი ვიყავი, რომ მეგონა რომ მასწავლებელს არ შეიძლება ნამდვილი ლექსების ჩვენება, ანუ ისაც შენ გულშია გატრებული და რაც შენს სულიერ განცდებს ეძღვნება და მივიტანე ესეთი ხელოვნური ურაპატრიოტული ლექსი, რომელიც ახლა რითმებით თამაში მეხერხებოდა და ეს პრინციპში ცარიელი და მან მაშინ შეატყო და მითხრა რომ ესო არ არისო შენ დაწერილი ლექსი შენო სხვანაირად დაწერო, ესო არ მოეწონა და ამიტომ ისე მნიშვნელოვანი იყო მისთვის. ჩემთვის მისი აზრი რომ დავანებე ლექსების წერა თავი. მე რო წამოვიზარდე კიდე რაღაცა იაპონური ტანკებით პატარა ლექსების წერა დავიწყე და ყველაფერი მქონდა ეს პატარა ბლოკნოტი ჩაწერილი, რომელსაც ვატარებდი ჩანთით და მე ისე მოხდა რომ გააკეთე დაბიჯის ქუჩაზე ჩემ მეგობარს ეს ჩანთა რაფაზე დადებული გადმოვარდა ფანჯრიდან. ხოდა იქ დაიკარგა იქ ჩანდა რა გალაქტიო დაბიჯის ქუჩაზე ჩემი ლექსებია და ვიფიქრე რომ როცა გალაქტიო დაბიჯის ქუჩაზე ლექსები დაგეკარგება მთლიანად რაც კი დაგიწერია ეს იმას ნიშნავს რომ ზემოდან გეუბნება ნიშნავს რომ აღარ უნდა წერო ლექსები და დავანებე თავი და ყველაფერი მანიშნებელი ყოფილა ხო იმდენი ნიშანი მივიდა რომ ხო ამის ხო თუმცა მე დადგა როცა მივხვდი რომ როცა გარდავიქმნია ახალგაზრდა უკაცრავად მაყურებელმა სწორედ გაიგებს იმედი მაქვს იმიტომ რომ როცა ჩემი ნიკი დავდე იქ თან გიორგი მომეხმარა ჩემი შვილი ამ გახსნაში და მისი სურათი იყო იმაზე
ლიტერატურა ჯეზე გვერდზე და ამიტომ ყველას ვეგონი ახალგაზრდა ვაჟითან საკმაოდ სიმპათიური. ეს ჩემს გაუკეთე კომპლიმენტი ამ დროსაც. ხოდა რაღაცნაირად ისეთი ლექსები მქონდა თითქოს იყო ბიჭის დაწერილი და ცოტა ხანი იმ სახელში ცხოვრობდი და იყო ძალიან ხალისობა და ძალიან კარგი რამ და ის რიტმიკაც და ის ემოციაც ყველაფერი იქიდან მოდიოდა რომ ახალგაზრდა გავხდი უცებ და ისე იმ ლექსებს წერდი რომელიც სული სამოძახიება შეგვიძლია იმდროინდელი სული სამოძახი თითქოს დაუბრუნდი სადღაც ახალგაზრდობაში და დაუბრუნდი სხვა სახით აი აქ არ შემიძლია არ დაგისვათ კითხვა რა ალბათ ქალების ნარატივში საინტერესო იქნება როგორ ვიყავი ბიჭი ერთხელაც რა საინტერესოა როცა იმ ლექსებს წერდი ხო კი ძალიან საინტერესოა სწორედ სადიბადება სტრიქონი ლიუბა ელეშვილის ეს არის საინტერესო სადიბადება ინსპირაცია და შეიძლება ნებისმიერ ადგილას მოხდეს ეს შეიძლება ნებისმიერ ადგილას ძალიან ხშირად არის ხოლმე და ეპიგრაფებად დამზღვარებული ის ფრაზები სხვა პოეტებისგან და ზახშად ეპიგრაფებად დამზღვარებული ჩემი ლექსებისთვის ის ფრაზები რომლიდანაც მოვიდა ეს ინსპირაცია არასდროს არ ვაკეთებ ვცდილობ რომ მაქვს მინიმუმამდე დავიყვანო ეგრეთ წოდებული პლაგიატი და ხაზი გაუსვა იმას საიდანაც ინსპირაცია მოვიდა მე იმას კი არ ვთქვა რა თქმა უნდა რაც მან დაწერა მაგრამ აი იქიდან წამოსული ეს ემოცია დამზდევს რა რაღაცა ფრაზა ამეკვიატება ჩვენი ეჭვს და ის ფრაზა აკეთებს ამას აი რაღაცა იმედია რომ ქალების ნარატივში წამოყვიატებათ ფრაზა და შემდეგ თქვენი ლექსების კითხვისას აღმოვაჩენთ ჩვენ საკუთარ თავსაც უკვე სხვა მიმართულებით გადაწყვეტილებით და კიდევ სხვა ჩვენს იმასაც ხაზი მაგ გასმული იმ დროს დავიწყე წერა როცა სხვა კარგი პოეტები უკვე თავსანებებენ იმით რომ დავწერე რომ ცხოვრება მეპარება მეხსიერებიდან იქნებ როგორმე ლექსებად შევაკავო იმიტომ რომ იმ ლექსებში მე არის მთელი ჩემი ცხოვრება ისაც მინდა რომ შევაკავო და დავიმახსოვრო სადაც ხვდები რომ თანდათან მავიწყდება არ გონებრივად არამედ მავიწყდება ემოციური განცდით თანდათან შორდები იმას და მინდა რომ ისე ვიყო ჩემ ლექსებში ისე ვიყვარ სადაც როგორც კი ამოვიკითხავთ დავბრუნდებით ისევ ეგ სადაც ვიყავით და სასიამოვნოა და იმიტომაც თუ იმას მოწონს და მაგის გამო მოწონს რომ არის იმაში ის რაღაც ახალგაზრდული ემოცია და ახალგაზრდული არა მხოლოდ ახალგაზრდული ის მნიშვნელოვანი ემოცია რომელიც ყველას ხვდება იმიტომ მინდა რომ ეს მეორე კრებული იმიტომ რომ ეს უკვე არის აი ამხელა გზადავლილი და ამხელა დიდ ისეთ დრამებს ჩავხედე თვალებს და ისეთი გავიარე რომ აი ხა უკვე ესეც ეთქობა ჩემ ლექსებს ალბათ უფრო მეტი სიხნია გამის გამი როდის ველოდებით ახალ კრებულს კიდევ ერთხელ როგორც კი გამოცემები დაინტერესდებიან. როგორც კი გამოცემები დაინტერესდებიან, გამოცემები აუცილებლად დაინტერესდებიან. 2018 წელიწადი ძალიან მნიშვნელოვანია. ქართული მწერლობისთვის ფრანკფურტის ციკლის ბაზრობის გათვალისწინებით ხელმძღვანელობა და მეთანხმებით და კიდევ ერთხელ მოუწოდებთ ცხადია გამომცემლებს გააქტიურებისკენ და ასეც იქნება დარწმუნებული. დაწყებული რომელიც ჩემო მეგობრებმა შესანიშნავმა მხატვარმა კეთი დავლიანიძე დამეხატა ყველაფერი მზად მოგუყვებით. ყველაფერი მზად არის, თავარია გამოცემული. და რედაქტორის შესანიშნავი ყავს. რა თქმა უნდა. დარწმუნებული ვარ ამაში, ესე რომ ლიუბა ელეშვილის ძალიან მნიშვნელოვან კრებულს ველოდებით სულ ცოტა ხანში, ამას მე მოვიკითხავ ქალების ნარატივში. გადაცემა თუ მეტის გამოვიდა სარეკლამო. რას ბრძანებთ? სწორედ ამისთვის ხართ, რომ გადმოგცეთ ის თქვენი მუხტი, რომელსაც ამდენი ხნის განმავლობაში ატარებთ და შედეგები აუცილებლად დავითვალოთ ქალების ნარატივში, რომელიც იქნება მამოტივირებელი ჩვენი მაყურებლისთვის. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის და დაფასებისთვის, რომ ხართ ჩვენი სტუმარი. კიდევ ერთი ის მინდა. მიზეზი გითხრათ ამ ინსპირაციის ჩემი ლექსების წერის როისა. სხვა შორის არ ვედრები რა თქმა უნდა, მაგრამ უინსტონ ჩერჩილმა თქვა ერთხელ რომ მთელი ცხოვრება მინდოდა რომ მამაჩემისთვის დამეკიცებიდან რომ მაგარი ვარ და სამწუხაროდ როცა მაგარი გავხდი უკვე აღარ არის ცოცხალი. ხოდა მეც ეთქობა მთელი ცხოვრება მინდოდა. მამაჩემი ძალიან ის იყო მაქსიმალისტი ადამიანი და სულ ისეთი იყო. აი სხვა ბავშვებს რო ეკითხებიან ხოლმე პატარებს რომ ვინ უნდა გამოხვიდე რომ ამბობენ ნაყინის გამყიდველი და რაღაცა ის არა. კოსმონავტი მე მაშინ რომ მკითხეს ვინ გინდა გამოხვიდე უთხარი კომპოზიტორი თქო. და იმის მე რაღაცას რო ვერ გავაკეთებდა რომ მომინდებოდა ახალი გამის კეთება ცხოვრებაში თუ იქიდან მიწყდა ხოლმე კომპოზიტორი ხო დახტი. ხოდა ეხა ლექსები გასწავლე ამაზე და ხო იქიდან იმას საყვედურობდა 3 წლის ამბობ რომ კომპოზიტორი უნდა გამოვიდეთ. ხოდა ხსვენ არ ვარ მართლა არ მქონდა. ხოდა ეხლა ივან ჩემდა საბედნიეროდ ერთ-ერთ გადამცემაში გადავეყარე კი ჩემი თაობის არის მაგრამ მეგობრები არ ყოფილა ირმა სოხაძეს რომაც მითხარ მე როგორც კომპოზიტორს ძალიან მომეწონა შენი ლექსების მუსიკალურობა და მინდაო რომ სიმღერა დავწერო და აი რომ დაწეს მე სამწუხაროდ მამჩემ ვერ მოეწო იმ პერიოდს რომ მეთქვა რომ აი ბატონო კომპოზიტორი არ გავხდი მაგრამ ჩემ ლექსებზე სიმღერა ხო დაწერეს და ეგ არის მელოდია იქნება ჩემს ლექსებზე მელოდია იქნება ის აუცილებლად ნახავს ზეციდან ამ ყველაფერს და დააფასებს დარწმუნებული ვარ თქვენი კიდევ ერთი ინსპირაციის შესახებ მინდა ვისაუბრო ერთ-ერთ ინტერვიუში ამოვიკითხე მებაღეობასთან დაკავშირებით სცენარებთან განსაკუთრებული სიყვარული პირველი რაც აღნიშნა ქალტონ ლიუბამ კინგდევიჩის შემოსვლისას რომ ეს სცენარები რომელიც არაჩვეულებრივ ანტურაჟს ქმნის ჩვენს გადაცემაში ყველა არის ბუნებრივი და არც ერთი არ არის ხელოვნური იმიტომ რომელიღაცა ერთ კადრში არის განაცემის რომ ნახეთ თქვენი გადაცემა ვიდრე აქ მოვიდოდი მომეჩვენა რომ ერთ-ერთი იყო ერთ-ერთი ფინიკის პალმა იყო ხელოვნური და არ არის ყველა არის ნამდვილი და ძალიან საოცარ აურას ქმნის დღეს ამ
პროდუქტი და სცენარის თავისი აურა აქვს კი ნამდვილად. მებაღეობასთან დაკავშირებული გეგმები როგორ იქნება? მებაღეობასთან დაკავშირებული გეგმები. მებაღეობასთან დაკავშირებული გეგმებთან უნდა ვთქვა, რომ ბემადლიერები ამის გამო ჩემს მეგობარს და ძალიან კარგ ადამიანს, დიდ საოცარ გემოვნების ადამიანს, ჩვენს დღევანდელ პირველ ლედის მაკა ჩიჩუას. ჩემი თანამშრომელიც იყო ერთ პერიოდში, ისიც ძალიან კარგად უყვარს ძალიან მებაღეობა და ძალიან უვლის იმ თავის დუშეთში დაფოფინებს სცენარებს და სულ ხო და იმან მასწავლა ესეთი ჩინური სიბრძნე, რომ თუ გინდა იყო ბედნიერი ერთი დღე დალიეღვინა. თუ გინდა იყო დალიერომი, თუ გინდა იყო ბედნიერი ერთი ჩვენ მოიყვანეთ ცოლი, თუ გინდა იყო ბედნიერი მთელი ცხოვრება გახდი მებაღე. ჩვენ გვინდა ვიყოთ მთელი ცხოვრება ბედნიერები, ცხადია. ხო და მართლა აქვს ეს საოცარი რამ ყვავილებს, ისინი ხდიან ბედნიერს მთელი ცხოვრება, იმიტომ რომ ისინი დაჩვენებენ როგორ შეიძლება რომ იყოს სიცოცხლე, სულ რამდენიმე, სულ ერთი სეზონი და მაინც შეგეძლოს იყო ულამაზესი და დაკმაყოფილდა ამით ყველაფრით და ჩამოყარო ყურები. და შემდეგ კვლავ გაცოცხლდა და თავიდან გაცოცხლდა, ხო. გაიხურო საღამოს მზის დანახვაზე ისე ბედნიერი გახდა და ისე გაიშალო. აი ეს საოცარი რამე შეუძლია ცენარებს და ამას გასწავლე. აზრში ვკითხულობ ლექსის რიტმს, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, სწორედ ასე საუბრობთ და ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ფურცელზე გადადის თქვენი აზრი და თქვენი კიდევ ერთხელ აღვნიშნოთ სულის ამ ოჯახილი, რომელზეც საუბრობდით. დავბრუნდით ახლა უკვე ჟურნალისტიკას, იმ სფეროს, რომელშიც ძალიან ბევრი წელი იმუშავეთ, მენეჯერულ პოზიციაზე არაერთ ტელევიზიაში, წამყვანი ჟურნალისტად, რა უფრო მნიშვნელოვანია და სად უფრო კომფორტულად გრძნობს თავს მართვაში თუ წამყვანის პოზიციაში? ის რა არის? ორივე ძალიან მიყვარს, ორივე საქმე. ოღონდ ერთი ვიცით ძალიან კაფიოთ, რომ როგორც კი ხდები მენეჯერი, იმ წუთას უნდა აუკრძალო შესაკუთარ თავს ეთერში ყოფნა იმ არხზე, რომლის მენეჯერიც ხარ, იმიტომ რომ არ შეიძლება ერთდროულად იყო მენეჯერი და წამყვანი. იმიტომ რომ მაინც გაქვს ადამიანს ეს ეგოიზმი, რომ შენი განაცემისკენ მიითალო ყველაფერი და ვიღაცებს გადაუნდა, ხო და შენთვის შემოინახო. იმიტომ რომ გინდა რომ შენი იყოს ყველაზე საუკეთესო, როცა ეთერში ზექარ და ამიტომ ჯობია რომ ან მენეჯერი იყო, ან წამყვანი, მე ასე ვიჩვენე. და თქვენ სად უფრო კომფორტულად ხსნებს თავს? იცით რა არის? მართალი ვიდიხარ, როდესაც მენეჯერი ვიყავი, სულ მენატრებოდა ეთერი, მაგრამ უკრძალავდი ხოლმე საკუთარ თავს და ერთხელ კი დამემართა, ოღონდ როგორც სტუმარი შეუვარდი გადაცემა და მეცხრია. დიახ. ხოდა ვუთხარი ხანდახან მეც შემეკითხეთ რაბა. როგორი იყო პასუხი იქიდან? დაბრუნდით რომ ის ძალიან კარგად და უდიდესი სიამოვნებაა. და ზუსტად მეცხრე ახსახებოდა მაშინ ამბები და იმიტომ მინდოდა რომ დარეყავი და იქიდან მომეყოლა როგორ ვაპირებ რომ გავფრინდეთ და როგორ მინდა რომ გავხდეთ ყველაზე საუკეთესოები და მინდოდა რომ მეც ვერთო ეს ყველაფერი ჩემი. რა ეტაპზეა დღეს ქართული ჟურნალისტიკა? დღეს ქართული ჟურნალისტიკა არის იმ ეტაპზე, რომელზეც იგი უნდა იყოს წესით იმ ხნის შემდეგ, რაც მან გაიარა იმ ქართული ჟურნალისტიკა, ახალი ქართული ჟურნალისტიკა არის ჩემი სტუდენტების ტოლი. იმიტომ რომ ის ჩემი ტოლიც არ არის, ის არის ჩემი სტუდენტების ტოლი. მე როცა მოვედი მაშინ დამოუკიდებელი საქართველოს ფეხს იკრავდა და დღეს ეს დამოუკიდებელი საქართველო არის ჩემი სტუდენტების ტოლი და ისინი არიან ჟურნალისტები. ამიტომ მათ რაც შეუძლიათ იმას მათ დაინახეს და ისწავლეს და ვისგან ისწავლეს? ჩვენ რა ვიცოდით ახალი ჟურნალისტიკის, ჩვენ იმ სოციალისტური სამყაროს ჟურნალისტიკის ჩაკეტილი ფარდებიდან გამოვედით სინათლეზე უცებ და დავინახეთ რომ სადღაც არსებობს დემოკრატიული ჟურნალისტიკა. მე დავბრუნდით გავთავებლად ამ სემინარებზე რომ გვესწავლათ თავიდან ეს ყველაფერი როგორ არის და რა არის. ძალიან მემადლიერები ამ ჩემ განათლებაში ვთქვათ შვედურ სკოლას ჟურნალისტიკისაც ფოიოს უნივერსიტეტს, რომელმაც მომცა ეს შესაძლებლობა რომ გამევლო იქ პრაქტიკა და მესწავლა თავიდან. ძალიან მემადლიერები BBC-ს, სადაც მქონდა საშუალება ერთი თვე ყოფილიყავი სასწავლებლად ჩასული პროფესიონალი სასამაღლებლად, კვალიფიკაციის სასამაღლებლად. ხოდა ამ ყველაფერმა იქამდე მომიყვანა რომ დღეს შემიძლია რომ ჩემ სტუდენტებს უკვე როიტერის გამოცემული სახელმწიფო მასშტაბური ჟურნალისტიკა და არა თქვათ საბჭოთა პერიოდში დაწერილი. წარმომიდგენია თქვენი სტუდენტების სიყვარული თქვენს მიმართ და ძალიან საინტერესო ლექციები, რომელსაც მე პირადად დავესწრე. ჩემს რამდენად საინტერესო არის, მაგრამ ერთი ვიცი რომ დაყენება არ უნდა იმისთვის და მისთვის დაკლება იმისთვის რომ ლექციაზე ხალხი მოვიდეს. ისეთ მოდია. და გვაქვს ისა რომ სრული ინტერაქტივი გვაქვს ლექციაზე და ძირითადად მათ უსმენთ და სულ ამ უფრო მე თქვენგან უფრო მე ვსწავლობ ვიდრე ახლა თქვენ ჩემგან და მართლა ესეა. მე ისინი მაძლევენ იმის ძალას რომ ვიყო ახალგაზრდა და შემეძლოს და ვიყო სულ საქმის კურსში რა ხდება სამყაროში, იმიტომ რომ მათ შემიძლია ყოველთვის ახალგაზრდმა ყველაზე უკეთესი იციან ეს. იმიტომ რომ ისინი არიან მომავალი და იმართია ცხოვრება. ისინი ქმნიან იმას, რასაც ქვია დღევანდელი დღე და ეს არის მნიშვნელოვანი. და ვინაიდან ჩვენი ჟურნალისტიკა, ჩვენი დამოუკიდებელი ქვეყნის 25 წლის არის სულ, ამიტომ მას ბევრი რამე შეიძლება მიეტიოს. ოღონდ არაფერს არ შეიძლება რომ ესე მაბატიოს.
ბატონმა ვასილ მაღლაფერძემ არა ვასილი ადაში არ უნდა დაბრუნდეს როგორც პაატაც ამოდია მახვილ კონგრესად შედის არ უნდა დაბრუნდეს სტატუსი ჟურნალისტიკა და უნდა იყოს თავისუფალი ყველანაირი აბსოლუტურად. ცხადია, მნიშვნელოვანია ის, რომ ყავს თქვენნაირი მასწავლებლები, მომავალ თაობას, ჟურნალისტებს, ეს არის მნიშვნელოვანი სწორედ, რომელიც სხვადასხვა მიმართულებით აღწევს წარმატებას, ველით თქვენს მორიკრებულს ნამდვილად ველით და აუცილებლად მოვიკითხავთ სულ ცოტა ხანში იმისთვის, რომ ვიგრძნოთ თავი არაჩვეულებრივად უბრალოდ ლექსის კითხვის დროს და იმ მნიშვნელოვან სულისიძლიერეზე და მამოტივირებელ ძალაზე, სწორედ იმ ძალაზე, რომელიც ლექსებიდან მოდის, გავამახვილოთ ყურადღება და გახდეს ჩვენი საომავლო წარმატების ინსპირაციაც. დიდი მადლობა მობრძანებისთვის და დროის დათმობისთვის. გაუტონელობა, აუცილებლად შევხვდებით გადაცემაში ქალების ნარატივი, ამის ძალიან დიდი იმედი მაქვს მომდევნო დღეებშიც. ცხადია, თუ თქვენ კომფორტულად იქცენით თავი ჩვენს გადაცემაში. ძალიან დიდი მადლობა. მობრძანებისთვის ასეთი არაჩვეულებრივი სტუმრის შემდეგ და ნარატივის შემდეგ, ამბის თხრობის შემდეგ დაგემშვიდობებით უკვე ორშაბათამდე. ცხადია, მორიგი აქტუალური და მნიშვნელოვანი თემებით დაგიბრუნდებით და ასევე ქალების ნარატივის სერიალში იმისთვის, რომ გავძლიერდეთ, იმისთვის, რომ მივახციოთ წარმატებებს და გავამახვილოთ ყურადღება მნიშვნელოვანზე, რომელიც გამოგვადგება მთელი ცხოვრების განმავლობაში. კიდევ ერთხელ გილოცავთ ნათლისღების ბრწყინვალე დღესასწაულს და საინტერესო შაბათ-კვირას გისურვებთ.